საქართველოს განვითარების კვლევით ინსტიტუტში კი აცხადებენ, რომ მათთვის უცნობია გახდა თუ არა ინსტიტუტის ანგარიშების დაყადაღების მიზეზი ბიძინა ივანიშვილის შემოწირულობა. ანგარიშების დაყადაღებასთან დაკავშირებით ინსტიტუტის სამართლებრივი გზით ბრძოლას აპირებს სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსის 217 მუხლის თანახმად. ინსტიტუტს უფლება არ აქვს თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება სასამართლოში გაასაჩიროს. შესაბამისად, პროგრეს ბანკში ინსტიტუტის საბანკო ანგარიშების ყადაღის მოხსნის საკითხი გაურკვეველია. დაყადაღების გამო ინსტიტუტს გაუჩნდა დავალიანება ბერიხტიერ კომუნალურ გადასახადებს, სატელეფონო და ინტერნეტის მომსახურების საფასურს. შემოსავალი დაკარგა ინსტიტუტის 22 მუდმივმა და 12 დროებითმა თანამშრომელმა. ანგარიშების დაყადაღების შესახებ გადაწყვეტილება ინსტიტუტს არც წერილობით და არც ზეპირი ფორმით არ მიუღია. შეიძლება თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით 25 ივლისს ინსტიტუტის ანგარიშებს პროგრეს ბანკში ყადაღა დაედო ინსტიტუტის ინტერესებს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია დაიცავს.